გავეცნობით ძირითადად შიომღვიმელის შემოქმედებას. შიომღვიმელი იშვიათ მოვლენა და ბედნიერ გამონაკლისს შეადგენს რომელიმე ერის ისტორიაში ისეთი რჩეული მხატვრის მოვლენა, რომელიც განგებას დაუჯილდოვებია ადამიანის ზღვა გულის, უძირო გრძნობის და უსაზღვრო ფიქრს რახვების განგება, გამოცნობის და ახსნის ნიჭით და უნარი. შიო ქუჩუკაშვილი მღვიმელი დიდი ხანია რაც გამოვიდა სამწერლო ასპარეზზე, მაგრამ მისი გამოსვლა არ ყოფილა საზეიმო, რიხიანი. შიომ ჩვენი რა დიდის თუ რა დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანისათვის ბუნების მოვლენათა და კანონების შესწავლას და გაგებას. ამისათვის ის შეუდარებელი სიმარტივით უხსნის ბავშვებს ბუნების სხვადასხვა მოვლენას. ზამთარი, ბუნება მფერი იცვალა, დაცარიელდნენ ველები, წავიდნენ, გამოგვეთხოვნენ ვიცივნე წასასვლელები, ციყმა მოძებნა ფუღორო, თაგვმა და გველმა ხვრელები, კვლავ კაჭკაჭი დართათ მარტოკა. ხანმოია უკეცებს და ქარიც მწარე ძუზუნებს, მაგრამ ზე ჩვენსკენ ისწრაფვის იწევს თანდათან ზევითა და მიწას უახლოვდება ოქროს სხივების ფქვევითა. პატარა გოგო ბიჭები მინდრუსკენ გაიმზერიან, ზამთარს ყურს აღარ უგდებენ, სულ გაზაფხულზე მღერიან. მარტიდა ჰკარგა დედამა ტურფა ყვავილი გულისა, სიამაყე და გვირგვინი კეკლუცის გაზაფხულისა, მწარე ნაღველში დაგვრჩვალა ღვიძლი ეწოდა სტყიოდა, გულმკვლარსა ძუძუმწავარსა ცხარე ცემლების დიოდა, ქორფა ყვავილის დაკარგვა სწარე მარეცად შიოდა, დედის კვიესასთან ეს კვიესაც შორსველში გარდიოდა, დაგვრჩვალა ღვიძლი ეწოდა სტყიოდა, გულმკვლარსა ძუძუმწავარსა ცხარე ცემლების დიოდა, ქორფა ყვავილის დაკარგვა სწარე მარეცად შიოდა, დედის კვიესასთან ეს კვიესაც შორსველში გარდიოდა. ჟერია შაყურარ შახლეთში ხმით რამდენჯერ დაუმღერია, მაგრამ შენ დიად გულს და თვალს კაცრად რომ შეუღვერია, გაბრუნებულა წასულა როგორც მაცხოვრი ფერიდან გადატეხილს და ნახევრად ხელჩაქნეულს, ვეღარავინ ვეღარ ამცნობს მე ბალღებში ბალღად ქცევ.